პირველზე პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. რას ითხოვდნენ მე-19 საუკუნის მეტივეები თბილისში, რას ნიშნავს ჯიბის სანთელი და რა მოეთხოვება სასტუმროს მომსახურე პერსონალს საქართველოში. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. 2 აპრილი აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღეა. როგორ ცხოვრობენ აუტიზმის სპექტრის მქონე ადამიანები საქართველოში? არ არის ჩემი შვილი ნაცვალსახელი, ჩემი შვილი არის ძალიან ღირსეული და ძალიან კარგი პიროვნება. პირველამდე ნახეთ ხაშურელი ოჯახის ისტორია დიაგნოზის დასმიდან დღემდე. რუბრიკა ჩვენი 4 ფეხა მეგობრები ამჯერად მომღერალ აჩიკო ბერიძის მხიარულ ოჯახს სტუმრობს. ინაჩუკა ძაღლები და რა რეაქცია აქვთ ცხოველებს, როდესაც პატრონი მღერის. ლოდინის გზაზე სანთელი სული მელევა. დაკარგული ტექნოლოგიების კვალდაკვალ, როგორ ქმნიდნენ 40 საუკუნის წინ თრიალეთის თასს. უნიკალური ნიმუშის ზუსტი ასლის შექმნის ისტორია. უკანასკნელ მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება ჩვენი გადაცემის Facebook გვერდით ბაჩივალიშვილი. თილონ, მოგესალმები. მოგესალმები ნინო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი Facebook პოსტი შეეხება შრომით უსაფრთხოებას. ჩვენ გვაინტერესებს რა ვითარება თითოეული თქვენგანი სამსახურში ამ მიმართულებით. გამოგვიგზავნოთ სურათები თქვენ სამსახურში, თუ თვლით რომ დაცულია თქვენი შრომის უსაფრთხოება, თუ თვლით რომ არ არის დაცული, ყველაფერი გამოგვიგზავნეთ ჩვენს Facebook პოსტის კომენტარებში, ვისაც სურვილი გაქვთ რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო იქნება ეს ჩვენთვის და მე მგონი ჩვენი მაყურებლისთვისაც და Facebook მომხმარებლისთვისაც. და დღეს 2 აპრილია და აუტიზმის სპექტრის შესახებ ცნობიერების ამაღლების დღეა. და ამ დღესთან დაკავშირებით მე პატარა ცნობები მოვიპოვე. აუტიზმი მე-20 საუკუნის მეორე ნახევრამდე სხვადასხვა არც ისე გავრცელებული დიაგნოზი იყო, მაგრამ იმას ანიშნავს, რომ აუტიზმი მანამდე არ არსებობდა. უბრალოდ არცაც ცნობილი დაავადება იყო ექიმებისთვის. ასე რომ ისტორიაში არსებობს უამრავი ადამიანი, ვინც სავარაუდოდ აუტიზმის სპექტრში ხვდებოდა, მაგრამ დიაგნოზი არ ჰქონდა დასმული. მაგალითად, ასეთი ადამიანები იყვნენ, ერთ-ერთი იყო მიკელანჯელო, დიახ, ის დიდი მიკელანჯელო, ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი, ჰანს კრისტიან ანდერსონი, Little Mermaid-ის არიელის და ასე დისნეის არაჩვეულებრივი მულტფილმებისაც გახსოვთ, აი ამ ზღაპრების წერალი, ისააკ ნიუტონი, ჩარლზ დარვინი, ალბერტ აინშტაინი და ასევე აი ახლა ხედავთ მიკელანჯელოს სურათს და ასევე საინტერესო ხელოვანი ადამიანებიც იყვნენ, მათ შორის კუბრიკი, ჯეიმს ჯოისი და დღევანდელი ცოცხალი კომედიანტი და ლეგენდა ცოცხალი ჯერი საინფელდი და ასევე ნიკოლა ტესლა. მკვლევარები უბრალოდ ვარაუდობენ, რომ ეს ადამიანები აუტიზმის სპექტრში ხვდებოდნენ, მათი ჩანაწერების, მათი თანამედროვე ადამიანების ჩანაწერებისა, მათი ქცევის და ცხოვრების წესზე დაკვირვებით. რაც ძალიან საინტერესოა, თან ძალიან ბევრ რამეს გვეუბნება ეს უშუალოდ აუტიზმის სპექტრზე, რომ ეს არ არის რაღაცა ერთი ეს კონკრეტული რამ, ეს არის ძალიან დიდი სპექტრი, რომელიც მოიცავს ადამიანების აურაცხელ რაოდენობას, მათ შორის ძალიან ცნობილი და ისტორიულ ფიგურებსაც კი. და მათ შორის ძალიან ბევრი ხელოვანი მსახიობი და შემდეგ დღესაც ცოცხალია და დღესაც ძალიან წარმატებული კარიერა აქვს. მადლობა, სანამ ჩვენი პოსტის ქვეშ ჩვენივე მაყურებელი გააქტიურდება, მოდით გადავხედოთ კულტურისა და ხელოვნების სფეროდან სიახლეებს. ხელოვნების სასახლის მოჩვენებების შესახებ გვინდა ახლა გიამბოთ. თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმში ჩრდილების გამოფენაზე გეპატიჟებიან, უბრალოდ კი ქანდაკებების ექსპოზიციაზე, რომელიც ახალგაზრდა მხატვარმა ნიკა კოჭლამაძეშვილმა სწორედ შუქ ჩრდილები წარმოადგინა და ჩრდილების თეატრიც დაარქვა. უჟანგავი ფულოდისგან გამოყვანილი 14 ექსპონატი ისეა განათებული, რომ ფონზე მათი ორეულები ისახება. ამიტომ დამთვალიერებელი ექსპონატებს თავის ანარეკლებიანად აფასებს. აქამდე ნიკოლოზ კოჭლამაძეშვილი ხელოვნების მოყვარულებს თავის პერსონალურ გამოფენაზე ფერწერული ნამუშევრებით აცნობდა თავს, ახლა კი მისი ანარეკლიანი ქანდაკებების დასათვალიერებლად ხელოვნების სასახლე 10 აპრილამდე გეპატიჟებათ.
ყველა ნამუშევარი რაც არის წარმოდგენილი არის ჩემს ემოციებზე, გრძნობებზე, როგორ გრძნობდი იმ მომენტში თავს, როცა ვაკმუშავდი მათზე. ბატონო გიორგი კალანდი იყო ჩემთან მოსული, უნდა გვესაუბრა გამოფენაზე. მხოლოდ ფერწერაზე იყო საუბარი და ქანდაკებები რო დაინახა, თქვა რომ ჯობია ეს ქანდაკებები თვითონ მოიფიქრა რომ მივანათოთ და რომ მივანათოთ ისეთ საინტერესო გახდა ეს ორმაგი ექსპოზიცია და იმდენად ბევრად გაორმაგდა ეს ინტერესი, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ყოფილიყო ესეთი ჭრილებით. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ახალგაზრდა მხატვარი თავის ექსპოზიციას წარმოადგენს საქართველოს ერთ-ერთ უმდიდრეს მუზეუმში. ერთის მხრივ ეს არის ჩვენება იმისა, რომ მუზეუმი მუდმივად ცოცხალია და მეორეს მხრივ იგი აძლევს ახალგაზრდა მხატვრებს ასპარეს. ნიკა კოჭალამაზიშვილი ამას ნამდვილად იმსახურებდა, რადგან მან ძალიან საინტერესო და უჩვეულო ექსპოზიცია წარმოადგინა. კარლოვი ვარის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი კარელ ოხი 17 აპრილს საქართველოში სამუშაო ვიზიტით ჩამოდის. ეროვნულმა კინოცენტრმა ის ფესტივალისთვის ქართული ფილმების შესარჩევად მოიწვია. რამდენიმე დღის განმავლობაში კარელ ოხი არაერთ ახალ სრულმეტრაჟიან და დოკუმენტურ ქართულ ფილმს ნახავს. კარლოვი ვარის კინოფესტივალი ფესტივალების უმაღლეს კატეგორიას მიეკუთვნება. იგი ჩეხეთში 1946 წლიდან იმართება. ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის წამყვან კინოღონისძიებად ითვლება და ყოველწლიურად უამრავ ცნობილ და კინემატოგრაფის მასპინძლობს. საქართველოს კარლოვი ვარის კინოფესტივალზე არაერთხელ ღირსეულად ყოფილა წარმოდგენილი ბოლო წლების განმავლობაში ქართულმა კინემატოგრაფისტებმა 3-ჯერ მიიღეს ფესტივალის ჯილდო. პირველად ისტორიაში ხელოვნების მუზეუმში პატივს როკ მუსიკის ინსტრუმენტებს მიაგებენ. ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმი განსაკუთრებული გამოფენისთვის ემზადება. მუზეუმის კურატორი როკ-ენ-როლის დიდების დარბაზის დახმარებით ექსპოზიციას 5 წლის განმავლობაში ამზადებდა, აგროვებდა და ერთ სივრცეში ათავსებდა როკ-ენ-როლის ცნობილი შემსრულებლების მუსიკალურ ინსტრუმენტებს. შედეგად მუზეუმში მისული დამთვალიერებელი შეძლებს იხილოს ჯერი ალი ლუისის ფორტეპიანო, ჯონ ლენონის 12-სიმიანი გიტარა, რინგო სტარის დასარტყამი ინსტრუმენტები, რომლითაც შედგა მისი დებიუტი ბიტლზებში. გამოფენილი იქნება ასევე ჩაკ ბერის გიტარა, რომელზეც ის ცნობილ ჰიტს ჯონი ბი გუდს ასრულებდა, სტივ მილერის სინთეზატორი და ჯიმი ჰენდრიქსის თეთრი სტრატოკასტერი, რომელზეც ის 60-იან წლებში უკრავდა. გამოფენის მთავარი ექსპონატი დონ ფილდერ გიბსონის ცნობილი ელექტროგიტარა, რომელზეც ის პოპულარულ სიმღერას ჰოტელ კალიფორნიას ასრულებს. სოლო პარტიას 40 წლის განმავლობაში უკრავდა. ეს სოლო სხვათა შორის როკის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესოდაა მიჩნეული. ფილდერს 2 გრიფიანი ელექტროგიტარა სჭირდებოდა, რომ ჩანაწერში არსებული ვერსია ცოცხლად შეესრულებინა. ორგანიზატორების განცხადებით ამ ექსპოზიციით მეტროპოლიტენ მუზეუმი მე-20 საუკუნის ხელოვნების ყველაზე მნიშვნელოვან მოძრაობას მიაგებს პატივს. აბსურდისტი მწერლის ფრანგი დრამატურგის ეჟენი იონესკოს პიესა მეფე კვდება მარჯანიშვილის თეატრის ხვენზე რეჟისორმა ალექსანდრე ელოშვილმა დადგა. პიესის მიხედვით სპექტაკლი ერთი სამეფოს ერთი მეფის მოღვაწეობის უკანასკნელ 1 საათზე გვიამბობს. ეს სიკვდილია ის, რაც არავინ იცის როდის, რა ფორმით და როგორი განცდებით, მაგრამ აუცილებლად მოვა და შემდეგ ყველაფერი გახდება სტატისტიკა. ასე მიიჩნევს რეჟისორი. მისი ხედვები მიხეილ ტალახაძის რეპორტაჟში უფრო კარგად ჩანს გენერალური რეპეტიციიდან. ჩემი სიკვდილის შემდეგ ქვეყანაში აკრძალული იქნას ტაფამწვარი და პიურე. ტაფამწვარისა და პიურეს აკრძალვა სცენაზე განვითარებულ დიდ აბსურდში ყველაზე უწყინარი ბრძანებაა, მათ შორის რომელსაც მეფე გასცემს. დინარის კალაპოტიც ისე უნდა შეიცვალოს, რომ კოსმოსიდან მისი პროფილი გამოისახოს, თუმცა ესეც კი ყველაზე უმნიშვნელო ჟღერს იმ რეალობაში, რომელსაც თავად განსაზღვრავს და რომლის მსხვერპლიც საბოლოოდ თავად ხდება. და კიდევ ბრძანებ, მე რომ მოვტები, მოვტი ყველა! რეჟისორმა ეჟენ იონესკოს პიესის მიხედვით სცენაზე ყველა ის მანკიერითვისება გადაიტანა, რომელიც ძალაუფლების მოყვარულ ლიდერს შეიძლება ჰქონდეს. გარემოც მდგომარეობაც ტექსტებიც აბსურდის ჟანრშია, თუმცა სპექტაკლში წამოჭრილი პრობლემა თანამედროვეობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. მეფე სიმბოლურად არის, აქ მეფე ნიშნავს შეიძლება პრეზიდენტსაც, შეიძლება რომელიღაც ქარხნის დირექტორსაც, ადამიანს, რომელსაც ხალხი ემორჩილება და ვიღაც ადამიანების ბედს განკარგავს. და რომ არსებობს უფრო დიდი ხელმწიფე ამ ცხოვრებაში, რომელიც ამას წყვეტს. და აქ არ არის მაინც და მაინც სიკვდილზე საუბარი, მე ესე მგონია, როდესაც
სრულდება თითქოს ეს ჩვენი რაღაცა თანამდებობრივი ცხოვრება როგორ ვიქცევით მე რა ვიქნებით ამის მერე როდესაც აღარ ვიქნებით თანამდებობაზე თუ აღარ ვიქნებით მეფე ადამიანად დარჩენის სურვილზე და შესაძლებლობაზეა საუბარი სასოწარკვეთილი მეფე საკუთარ უკვდავებას აკანონებს. ხანაც ღმერთს განიკითხავს. ის დარწმუნებულია, რომ უსაზღრო ძალაუფლება აქვს და მზის მართვაც კი შეუძლია. სახელმწიფოში, რომელსაც მართავს, ორი დედოფალი ყავს. ერთი, რომელსაც მიაჩნია, რომ ყველაფერი საძინებლიდან იმართება და მეორე, რომელიც განსხვავებული იმიჯით მეფეს ღიად უპირისპირდება. თუმცა მათი მთავარი მიზანი მმართველობის ხელში ჩაგდება. ამ წრის მთავარი პერსონა მეფე კი ამავე გარემოცვის მსხვერპლია. ეს ყოველთვის არის და ყველგან არის და არა მარტო ჩვენთან. ხო ესე არის როდესაც რაღაცის ბიზნეს მისაღწევად შენს ახალ რაღაც ბროლის კოშკებს ხო მე იმასთან გააკეთებან არა მაგრამ ხალხი ყოველთვის სამწუხაროდ ყუდება ჯერ ამისი გარემოცვის შეუძლია კანონშიც კი გამოსცეს ეს რომ აი ყველა ვიცოდეთ რომ 2x2 5-ია დაახლოებით ესეთი სიტუაცია და დამეთანხმებით რომ ასეთ სიტუაციაში ჩავარდნილი ადამიანი მაინც და მაინც თავისუფალი არის და ცოტა ტრაგიზმის ელფერი დაჰკრავს ესეთ პიროვნებას. აი ჩვენც ვეცადეთ რომ აი ესეთი რაღაცა გაგვეთამაშებინა. მთელი სპექტაკლი ძირითადად ერთი მთავარი რეკვიზიტის სავარძლის გარშემო ვითარდება, ყველაფერი ერთ მიზანს ემსახურება. რა გზას გადის ყოვლის შემძლე ხელმწიფე, მას შემდეგ რაც გაიგებს, რომ მის გარდაცვალებამდე 1 საათი რჩება. საბოლოოდ მაყურებლის წინ აბსურდის მეფე სამუზეუმო ექსპონატია, მსახიობები კი ნამთვალიერებლები. ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული ფოტომატიანე გვაძლევს საშუალებას გადავავლოთ თვალი წლების წინანდელ ბეჭდურ მედიას. ახალი გამოგონება მსათაურით აქვეყნებს სტატიას ყოველდღიური გაზეთი საქართველოს რესპუბლიკა 1919 წლის 2 აპრილს. სტატიაში საუბარია კაზაროვის მიერ გამოგონილ ჯიბის სანთელზე, რომელიც მალე თბილისის სავაჭრო დახლებზე უნდა გამოჩენილიყო თურმე. ამონარიდი სტატიიდან. ჯიბის სანთელში იხმება გირვანქის მერვედი ნაკლები ნავთი ან სპირტი, რომელიც 5 ღამეს ყოფნის. ეს უცნაური და მეტად საჭირო გამოგონება წარედგინა ვაჭრობისა და მრეწველობის სამინისტროს, მალე კი გაყიდვაში ჩაეშვება, წერს ზუსტად 100 წლის წინანდელი გაზეთი დღეის სტორს. კიდევ უფრო ადრე მე-19 საუკუნის მიწურულს ყოველდღიური გაზეთი ცნობის ფურცელი ხშირად ეხებოდა მაშინდელი საზოგადოების ყოველდღიურ პრობლემებს. გაზეთი 1897 წლის 2 მარტის გამოცემაში წერდა მეტივეების გასაჭირზე და იმ რთულ პირობებზე, რაშიც მათ უწევდა ცხოვრება. ციტატა: ქალაქს სატივიდან 20,000 მანეთზე მეტი ბაჟი შემოსდის და ამ მძიმე საქმეზე 300 სული მუშაობს. წინაზედ მეტივეებმა რიგიანი თავშესაფარი ითხოვეს, სადაც წყალი არ ჟონავდეს და ადამიანური პირობები იყოს. კომისიას თვისი თვალით უნახავს ადგილები და ამათთვის ესეც უპრიანია უთქვამთ. ალბათ გონიათ მთელი დღე წყალზე დგომა ჩვევაში უჯდება კაცს და აღარა აწუხებს. ეს ყოველივე მაგალითია ქალაქის თვითმმართველობის უნიათობისა. კრიტიკას არ იშურებს ვალერიან გუნიას ცნობის ფურცელი. 1866 წელს გაზეთი დროება 2 აპრილს ერთ საგულისხმო პუბლიკაციას აქვეყნებს. მე-19 საუკუნის საქართველოში ქალები ბეჭდურ მედიაში ხმამაღლა და ობიექტურადაც საუბრობენ საკუთარ სტატუსსაც და უფლებებსაც. ამონარიდს მოვიშველიებ ახლანდელს დროში, ნამდვილად იგრძნობა, რომ ქალს ჯერ საზოგადოებაში მტკიცედ არ უჭირავს ის ადგილი, სადაც გონების ძალით ედგომება. ბლომადაა კანონი, რომელნიც დედაკაცს ჩაგრავს. და დიახაც ამის წინააღმდეგ ვიბრძვით, თუმცა უნდა ითქვას, ხშირად ჩვენი წყრომა გადაჭარბებულია. უნდა ვგრძნობდეთ იმ რიდს და პატივს, რასაც საზოგადოება ჩვენდამი ყრილობებსა და ყოველდღიურობაში იჩენს. და უნდა ვაღიაროთ, რომ ბევრგან ჩვენც ავართ მეტად პატივცემული. წერს 1866 წლის დროება. რა მოეთხოვება სასტუმროს პერსონალს საქართველოში და რა შემთხვევაში იპოვნით ადვილად სამსახურს ტურიზმის სფეროში? რეკლამის შემდეგ TV პირველზე განვიხილავთ ამ თემას.
ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას რა პროფესიის ადამიანები ჭირს სასტუმრო ბიზნესში და რის წინ გამოსწორება სჭირდება ყველაზე მეტად მომსახურე პერსონალს, იმისთვის რომ აკმაყოფილებდეს საერთაშორისო ან თუნდაც ადგილობრივი ბაზრისთვის მიღებულ სტანდარტებს. სტუმარი თამარ ბაღდავაძე, სასტუმრო კოსტეს დამფუძნებელი და გენერალური დირექტორია ჩვენთან. მადლობა რომ მოხვედით. პირველ რიგში მოგესალმებით TV პირველის პირდაპირ ეთერში და ეხლა ჩვენ დილიდან ვაანონსებთ ამ თემას, იმიტომ რომ გვისმინოს ყველამ, ვინც ეძებს სამსახურს, ვისაც შესაძლებელია უფიქრია რომ იმუშაოს სასტუმროს მომსახურე პერსონალში, გუნდში. მაგრამ მანამდე მინდა კითხოთ, 11 წლიანი სასტუმროების მართვის გამოცდილებით ყავს დღეს სტუმარი, მხოლოდ სასტუმრო, რომელიც ახალ ახსენი არ არის თქვენს მფლობელობაში. ჩვენ სასტუმროების ქსელში სამი სასტუმრო არის ამჟამად, ერთი სასტუმრო მშენებლობის პროცესშია, მაგრამ ამ სამზე შემიძლია გითხრათ, რომ ჯამში 210 სასტუმრო ოთახი გვაქვს. დაახლოებით 500-მდე განთავსების საწოლი გვაქვს და 200-მდე დასაქმებული თანამშრომელი არის ჩვენს გუნდში. სამი სასტუმრო, სამივე სხვადასხვა უბანში, თბილისში და აბსოლუტურად განსხვავებული შინაარსის და კონცეფციის მატარებელი. ეს არის რაღაცა კარგი შესაძლებელი იმისთვის, რომ დატესტო და ნახო, თქვათ. ხო, თქვათ, ქალაქის ცენტრში რაღაცა უფრო პატარა ბუტიკური სასტუმრო ამართლებს თუ მაგალითად სასტუმრო კრუიზი, რომელიც ყველა მიცით ძალიან კარგად, რომელიც მტკვრის ნაპირზე დგას და რაღაცა გემივით არის. მართლა არ ვიცი, გემზე გრძნობენ თქვენთან თავს, როცა იხჭებიან. ზნება აქვს, რა თქმა უნდა და განწყობაც ინტერიერში შექმნილია ისე, რომ ეს განწყობა დაეუფლოს სტუმარს. რაც შეეხება ადგილმდებარეობებს, დიახ, ჯერ სასტუმრო კრუიზი არსებობდა და შემდეგ გადმოვინაცვლეთ ქალაქის ცენტრში, ავაშენეთ, უბრალოდ გამოვისყიდეთ ძველი არსებული სასტუმრო ვარაზი, რეკონსტრუირება მოვახდინეთ, გავზარდეთ ოთახების რაოდენობა და დღეს იქ 72 სასტუმრო ოთახი არის. არის უფრო ბიზნეს სეგმენტზე გათვლილი კრუიზთან, განსხვავებით კრუიზისგან, სადაც უფრო მეტად ტურისტულ ჯგუფებზე არის გათვლილი სასტუმრო. ფასის რანჟირებაც განსხვავდება ქალაქის ცენტრში. ოდნავ მაღალი ღირებულება არის და კრუიზში და Green Tower სასტუმროში რაღაც პროცენტით შეფარდებით უფრო ნაკლები არის და ჩვენ ვცდილობთ მოვიცვათ სხვადასხვა სეგმენტის სტუმრები, ვინც სტუმრობს ქალაქ თბილისში. იცი რა, ის რაღაცა ხომალდი რო გამოჩნდა მტკვრის სანაპიროზე, ძალიან შთამბეჭდავი იყო და მინდა რომ ამით ამოვწუროთ ახლა ეს თემა. ყველას ჰქონდა რაღაც ინტერესი, რომ რა ხდება შიგნით, არსებობს გემბანი, არ ვიცი, ყავს კაპიტანი. რას პოულობს შიგნით დამცვენებელი, როგორ ფიქრობთ? იმის გარდა რომ ვიზუალურად ძალიან შთამბეჭდავია ეს რაღაც დიდი ტიტანიკივით. ამ სასტუმროს მშენებლობას თავისი გარკვეული რომანტიკული ისტორია ახლავს, მაგრამ ეს ცოტა გრძელად მოსაყოლია და ეხლა ალბათ ვერ შევძლებ რომ ეს გაგიზიაროთ, მაგრამ ძალიან დადებითი ემოციებით შეხვდა ამას ქალაქის მაცხოვრებლებიც და უფრო მეტად სტუმრები უცხოეთიდან არ ელოდებიან, რა თქმა უნდა, ქალაქის ცენტრში გემის ფორმის შენობას და მან შეძლო თავი დაემკვიდრებინა ესეთ მაღალ კატეგორიის სასტუმროების შორის, უკვე 11 წელი ამოღვაწეობს, გახორციელდა ასევე რეკონსტრუქცია, მან სულ რაღაც 1 წლის წინ ყველაფერი განახლდა და ახალი ვიზუალით სტუმრობს უკვე სტუმრებს. იცი რა, მე მისმის რომ ხა საერთო ჯამში 210 ნომერი გაქვთ და ძნელია ალბათ ესე მოკლედ ამიხსნათ, მაგრამ სად უფრო დიდი დატვირთვა მოდის პროცენტულად? თქვათ, ქალაქის უფრო ცენტრალურ უბანში თუ განაპირა? მე გეტყვით უფრო ალბათ სეზონურად. თუ ქალაქის ცენტრში სეზონი თითქმის არ ეტყობა, რა თქმა უნდა არის ზამთრის და მაღალი სეზონი ზაფხულში, ქალაქის გარეუბნებში უფრო სეზონურობა აისახება და სამწუხაროდ ზამთრის სეზონში ცოტათი დაბალი განთავსებაა, მაგრამ ზაფხულში იქაც ძალიან მაღალი პროცენტი არის და ქალაქის ცენტრშიც. იცი რა, რესტორნების მწკრივში დგას ეს კრუიზი. აი არ ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ კონკურენცია გაგეწიათ სამზარეულოს მიმართულებით, თქვათ, აი იმ უბნისთვის, იმ ზოლისთვის. ან თქვათ, სად უფრო დიდი აქცენტები გააკეთეთ კულინარიაზე ამ სამი სასტუმროდან?
დიახ, კრუიზში ასე ვთქვათ, ძალიან დიდი დარბაზები არის და დიდი სტუმრის რაოდენობაზე არის გათვლილი ეს კომპლექსი, ძალიან დიდი კომპლექსი არის, სადაც ძირითადად ღონისძიებები ტარდება, ქორწილები და ასე შემდეგ. რაც შეეხება კოსტეს, რომელიც არის კოსტავას ქუჩაზე, იქ არის ძალიან მაღალი დონის რესტორანი. ჩვენ უცხოეთიდან ჩამოვგვს პირდაპირ რეისით გარკვეული პროდუქტები, მათ შორის სტეიკები, რომელიც უკვე ქალაქში ძალიან ცნობილია და ასე ვთქვათ, ბევრი მოყვარული დადის ზუსტად ამ კერძებზე და შეფ მზარეულიც მათ გათვალა სასტუმრო რესტორნის მენიუები ისე რომ ყველა გემოვნებას იყოს მორგებული, არის კონტინენტალური მენიუ, სადაც არის რამოდენიმე ქართული კერძიც წარმოდგენილი, ოღონდ ახლებური მიწოდებით და ეს ძალიან მოსწონთ უცხოურ სტუმრებს, რომ აუცილებლად უნდათ ქართული კერძიც დააგემოვნონ. ეხლა გადავიდეთ იმ პერსონალზე, რომელიც ემსახურება აი ამ 210 სასტუმრო ნომერში საერთო ჯამში მოსულ სტუმარს. პერსონალის ძირითადად ჩვენ ზუსტად რამდენიმე დღის წინ ყავდა ტურიზმის ადმინისტრაციიდან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურიდან თანამშრომელი, რომელმაც თქვა, რომ სპეციალური ტრენინგებიც კი ტარდება თურმე იმისთვის, რომ უკეთ გაიღიმოს ჩვენი პერსონალი. მხოლოდ ღიმილი ალბათ არ გმარა, მაგრამ თქვენებს გავლილი აქვთ მაგალითად ეს ტრენინგი. ჩვენ შიდა ტრენინგებიც გვაქვს ყოველთვის, როდესაც ახალ თანამშრომელს ვიყვანთ, მე პირადად მაქვს ყველა თანამშრომელთან გასაუბრება და გარდა პროფესიული ნაწილის, გარდა პიროვნული თვისებითაც ვიყვანთ აუცილებლად თანამშრომელს, რაშიც მოიაზრება ლამაზი ვიზუალი, რომ და ასეთი სასიამოვნო ვიზუალის მქონე პიროვნება უნდა იყოს, კარგი მეტყველებით, აუცილებლად ენის ცოდნით, რადგან რუსული და ინგლისური, როდესაც ეხება საქმე frontline თანამშრომელს, ეს არის ასე ვთქვათ, თანამშრომლები, ვისაც უშუალო შეხება აქვს სტუმართან, ვინც არის სახე წარმომადგენელი სასტუმროსი, ვინც დახვდება, გააცილებს და უშუალო შეხება აქვს სტუმართან. მათ აუცილებელია რომ იცოდნენ ენები. მას შემდეგ რაც ამ კრიტერიუმებს და აკმაყოფილებს თანამშრომელი, მერე გადის ტრენინგს დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში, აუცილებლად თქვენ თვითონ ატრენინგებთ, ხო? ჩვენ ორგანიზაციაში ატრენირებენ სუპერვაიზერები და მათ უხსნიან, გადასცემენ ჩვენი ორგანიზაციის კულტურას, ასე ვთქვათ, იმ სტანდარტებს, რაც აუცილებელია რომ ჩვენს სასტუმროებში რაც დანერგილი გვაქვს და რაც უნდა გადასცენ სტუმარს, მოსულ სტუმარს, ეს არის რა თქმა უნდა ღიმილი, ეს არის კეთილგანწყობა, ეს არის ზრუნვა მის იმ პერიოდზე, როდესაც ის ჩვენთან სტუმრობს და კიდე ბევრი სხვა ფაქტორები, რასაც ჩვენ გადავწყვეტ. აი ეხლა ვინც გვისმენს მაგალითად და იცის საშუალო დონეზე ინგლისური და რუსული, საკმარისია უკვე იმისთვის, რომ უფრო ყურადღებით გააგრძელოს ჩვენი მოსმენა, იმიტომ რომ მიხვდეს, რამდენად აქვს შანსი შეიძინოს ახალი პროფესია, თუ ასეთი არ გიცდიათ ჯერ კიდევ. საშუალო დონე დამოკმაყოფილებელი არის. საშუალო დონეს ზე ცოტა მაღალი, მაინც თავისუფალი საუბარი უნდა შეეძლოს სტუმართან, როდესაც იგივე frontline-ს ეხება. თუ სხვა თანამშრომლები იქნებიან, იქ საშუალოდ საკმარისია და არის პოზიციები, სადაც საერთოდ არ არის საჭირო, რომ ენა იცოდნენ, ვთქვათ და შიდა, ანუ ბექში უკან შეიძლება რომ არ ფლობდნენ ენას და სხვა თვისებები ქონდეთ, რასაც ჩვენ ვეძებთ. რაც შეეხება frontline-ს, მან ის კრიტერიუმებია, რაც გითხარით, რომ სტუმარი როცა ჩვენ ხარ რატო საუბრობთ თქვენთან ამ პერსონალზე? იმიტომ კი არა, რომ კონკრეტულად დღეს ახლა რაღაც ვაკანსია გაქვთ, არც ვიცი, შეიძლება გაქვთ კიდეც, ხო? მუდმივად არის, მაგრამ მუდმივად ეძებთ, ხო, ადამიანებს, ვინც შეიძლება თქვენთან დასაქმდეთ. რატომ იცვლება თქვენთან გუნდში, რატომ ხდება ესეთი ხშირი ცვლილებები და რატომ გჭირდებათ მუდმივად ახალი თანამშრომლების აყვანა? სამ სასტუმროს დამფუძნებელს ვესაუბრებით, შეგახსენებთ. დიახ, ეს ხდება იმიტომ, რომ იმ თანამშრომლებში, როდესაც უკვე ვახსენე, როდესაც შეხება აქვს სტუმართან, არიან ახალი თაობის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, digital თაობის და მათ ცოტა სხვა მოთხოვნები აქვთ, გარდა იმისა, რომ ხელფასით კმაყოფილდებოდნენ. მათთვის აუცილებელია, რომელ გარემოში მუშაობენ, რა სხვა მოთხოვნებს უკმაყოფილებს ორგანიზაცია და ყველაზე მთავარი არის მათთვის ზრდის პერსპექტივა. სამწუხაროდ ჩვენს სასტუმროებში
ერთ სუპერვაიზერზე დაახლოებით 8 ესეთი თანამშრომელი არის დაქვემდებარებაში. Რა თქმა უნდა, დაწინაურებები არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაძლევთ მათ პერსპექტივას დაწინაურების, მაგრამ ვერ აბალანსებს ამ ცვალებადობას, რაც არის გამოწვეული თანამშრომლების მოთხოვნებით. შესაბამისად, ის კადრები, რომლებთან ჩვენ მუშაობთ, ვამზადებთ, მინიმუმ 1 წელი არიან ჩვენთან. შემდეგ, რა თქმა უნდა, უჩნდებათ სურვილი, რომ დაწინაურდნენ, გადავიდნენ სხვა შეიძლება ბრენდულ უფრო დიდ სასტუმროებში, ან შესთავაზონ სხვა სასტუმროებმა უკეთესი პოზიცია და ჩვენ აი სულ რაღაც 2 დღის წინაც ტორტით და ასე ვთქვათ, ემოციებით გავაცილეთ ჩვენი თანამშრომელი, იმიტომ რომ ჩვენი მესალმებით კი, ჩვენ გვიხარია, როდესაც იზრდებიან, გამომდინარე იქედან, რომ ყველას ვერ დავაწინაურებთ, გვიხარია, როდესაც ჩვენი კარგი კადრი, ასე ვთქვათ, მიდის სხვაგან და სხვაგან წარმოადგენს ჩვენს სახელს. იცი რა არის? აი რა არის განსაკუთრებული წარმატების ფორმულა? გულისხმობ ახლა რა მიმართულებას? აი ჩვენ ვიცით, რომ ვინც ისვენებს საზღვარგარეთ, ვისაც აქვს საშუალება ხშირად ეზიაროს უცხოურ ესეთ მსგავსი ტიპის სერვისებს, ხო? მე რაღაცა უფრო მეტი პრეტენზია უჩნდებათ, რომ რატომ არ არის საქართველოში ასე. აი რა უნდა იყოს ასე? რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, როცა შემოდის სტუმარი? აი მაგალითად, რამდენი არის რაღაცა სტანდარტი, ხო, ალბათ, რომ რამდენი ხანში უნდა მოხდეს მისი შესახლება? დიახ, ჩვენთან 2 წუთში სახლდება სტუმარი, უკვე ოთახში ააცილებს ეგრეთ წოდებულ ბელბოი ჩემოდანთან ერთად, დაათვალიერებინებს ოთახს და ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს ელემენტარულ ინსტრუქტაჟს ალბათ, რომ რა სერვისებით შეუძლია ისარგებლოს. ხო, 2 წუთში ხდება ეს, გარდა ამისა არის სხვა მილიონი სტანდარტი, რაც უნდა იყოს დაკმაყოფილებული, იქ არის რაღაც მატრასის სიმაღლე, სისუფთავის ხარისხი და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს მიჩვეულია, რა თქმა უნდა, უცხოელი სტუმარი და საქართველოში არც თუ ისე დაბალი დონეა. საკმაოდ მე გეტყვით, რომ კარგი მომზადებული კადრები არიან, მომზადებული პერსონალი არის ძირითადად იმ სასტუმროებში, რომელიც თბილისში უკვე არსებობს და ძალიან ბევრ მოთხოვნას აკმაყოფილებს ქართული სასტუმროები. იცით რა, თქვენ თქვით, რომ აი რაღაც 2 კვირიანი გადამზადებას უტარებთ, სანამ სატესტო პერიოდი აღკვდები და ალბათ მერეც არის ხო რაღაცა? ხო, მე გამოსაცდელია და მე ერთწლიანი რამდენად მოერგება გუნდს და ასე შემდეგ, ხო, ჩაეწერება თქვენს რეალობაში. მაგრამ მოდის არსებობს რაღაც ორგანიზაციები, რომელსაც შეუძლიათ მოგაწოდონ შესაბამისი კვალიფიკაციის კადრები. დიახ, არსებობენ საქართველოში მსგავსი ორგანიზაციები, ვინც ამზადებს ასეთ კადრებს. სამწუხაროდ ჩვენ ესე მჭიდრო თანამშრომლობა არ აქვს მათთან. ხშირად ხდება, რომ ჩვენ ვიყვანთ ან დაბალი გამოცდილებით, ან გამოცდილების გარეშე ადამიანებს. აი ზუსტად ამიტომ ვიკითხე, როგორ არ არსებობს ის ორგანიზაციები, მაგრამ აი თქვენ გირჩევნიათ აიყვანოთ დამწყები? არ გვირჩევნია, შეიძლება არ ემთხვევა დროში, შეიძლება იმ მომენტში არ აყავთ თავისუფალი კადრი, რომელიც შეუძლიათ მოგვაწოდონ, შეიძლება არის რაღაცა დეფიციტიც ამ კადრების. საკმაოდ დიდი. ჩვენ მოსახლეობის 5%, რამდენადაც შემიძლია ცნობილი, მუშაობს სწორედ ამ სფეროში. ახლა მუდმივად საუბრობთ ტურისტების მომრავლებაზე, თქვენ სასტუმროს აი ამ 11 წლიანი ისტორიის მანძილზე ეთყობა ეს? ჩვენ სასტუმროებში ძალიან ბევრი კადრი გამოიზარდა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კადრების მომზადებელი შეიძლება ითქვას, რომ ჩვენც ვართ, იმიტომ რომ მართლა ბევრი თანამშრომელი გავზარდეთ და არა, ტურისტების რაოდენობაც რა თქმა უნდა იმატა, ეს 11 წლის განმავლობაში ავაშენეთ დანარჩენი სასტუმროებიც და ზუსტად იმიტომ რომ ალბათ მოთხოვნა დიდია, რაც შეეხება პერსპექტივას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2025 წლისთვის ორმაგი უნდა გაორმაგდეს ის მონაცემები, რაც დღეს 2018 წლისთვის დაფიქსირდა. შესაბამისად, მოთხოვნა იქნება ასევე კადრებზე და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი ნიშა არის, სადაც შეიძლება თავი მოსინჯოს ადამიანებმა, თავი მოსინჯოს და ძალიან პერსპექტიული სფეროა. ძალიან ბევრი დაწინაურების საშუალება არის. ნამდვილად შეიძლება დაიწყო ბელბოის პოზიციიდან და მერე უკვე გაიზარდო და გახდეს სასტუმროს მენეჯერი. ასეთი ფაქტებიც იყო ჩემს პირად პრაქტიკაში. დიდი მადლობა თამარ ბაღდავაძეს თავის გამოცდილებას გვიზიარებ და დღეს პირდაპირ ეთერში მე გემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და დროა დღის ამბებს დაუთმოთ პირდაპირ ეთერი TV პირველზე. ჩვენ კი სულ ცოტა ხანში კვლავ გავაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. დიდი მადლობა.
თუმცა ახლა მატყობინებენ, რომ ჯერჯერობით უნდა გამცნოთ, რომ ანტალიაში ტურისტული სეზონი იხსნება, კაპიტან პლუს მიყავს. ბევრი თქვენთვის ცნობილი ადამიანი, იმისთვის რომ თქვენ უკეთ გაერთოთ 5 დღის განმავლობაში, 17 აპრილიდან 21 აპრილამდე გაგრძელდება ეს ტური, როგორ ემზადებიან ქართველები ანტალიის ტურისტული სეზონის გახსნისთვის. მოდით სწორედ ნახოთ ახლა სიუჟეტში. მზე, სხვა, სასიამოვნო მუსიკა, ცეკვა და გართობა 17-დან 21 აპრილის ჩათვლით კომპანია კაპიტან პლუსი ანტალიაში უკვე ტრადიციად ქცეული ქართული დღეების გამართვისთვის ემზადება. თბილისიდან წასული მუსიკოსების, მომღერლების, მხატვრების, ფოტოგრაფების, მოცეკვავეებისა და შეფმზარეულების ჯგუფი წველი მზის ქვეშ 5 დღის განმავლობაში დამსვენებლების განწყობაზე იზრუნებენ. კვირეულს ზუკა ხუციშვილი გახსნის. ქართული დღეების ჰიმნად ქცეული სიმღერით ზღვა ღელავს. ხსნი ამ დღეებს ამ სიმღერით და ორმაგად სავასუხისგებლოა ჩემთვის, რა თქმა უნდა, მამა ჩემის სიმღერა არის და აგიტომ და ასევე იმ სტუმრებისთვის, ვინც იქნებიან იქ და ვისაც შევასრულებ, ამიტომ ცოტა უნერვიულობ, ცოტა ღელავ, მაგრამ ყველაფერი ვიცი, რომ ძალიან კარგად ჩაივლის. მესამე წელია კაპიტან პლუსი ტარდება ქართული დღეები, რომელსაც აქვს ძალიან დიდი კულტურული დატვირთვა, იმიტომ რომ ფარგლებს გარეთ გაგვაქვს ჩვენი კულტურა, ცეკვა, სიმღერა, მასტერკლასები კულინარიული. ყოველ წელს ამინდი ხელს გვიწყობს, როგორც წელს არ იქნება გამონაკლისი ისევე. 18 და 19 აპრილს დათოგომართელი და ლელა წურწუმია ყველა დამსვენებელს სოლო კონცერტზე ეპატიჟება. კარგი შემადგენლობა ვიკრიბებით როგორც შემსრულებლების, ასევე დამსვენებლების და მართლაც ძალიან კარგი გართობა, სიმხიარულია მთელი დღის განმავლობაში მართალია. ელენე კალანდაძე, მაკა ზამბახიძე, ლიკა დოლიძე, ჯგუფი ნონსტოპი, დიჯეი მაჩაიძე, მომღერლები, შემსრულებლები მთელი დღის განმავლობაში ერთმანეთს ჩაანაცვლებენ. სუხიშვილები ქართული ცეკვის მასტერკლასებს ჩაატარებს, გურამ ბაღდოშვილი კი ქართული სამზარეულოს საფირმო კერძების წარდგენაზე იზრუნებს. წარსდგებით მაკა და ჯგუფი ნონსტოპი ლაივ პროგრამით. მოკლედ ძალიან ცოტა დრო რჩება, 17-დან 21 აპრილამდე გაიმართება ეს საოცარი დღეები და ვინც კიდე არ იცით, ჩაერთვეთ, წამოდით ჩვენთან ერთად და გაატარეთ ძალიან მაგარი დრო. ჩემი ძალიან ბევრი ახლობელი მესამე წელია უკვე კაპიტან პლუსთან ერთად დადის და წელსაც მოდიან და ძალიან გამიხარდა, ასე რომ მიხარია პირველ რიგში ის, რომ ჩემ მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად მომიწევს წასვლა და მიხარია ის, რომ იქ ძალიან ბევრი კარგი ხალხი და ძალიან თბილი და კარგი სიტუაცია დაგვხვდა. ეთუნა ინსკირველი აგზელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. დღის ამბებს უთმობთ პირდაპირ ეთერში. ერთხელ მოგესალმებით, ახალ ამბებს გაგაცნობთ. ამ დროისთვის შინაგან საქმეთა მინისტრი არაფორმალურ შეხვედრაზე დახურულ კარს მიღმა არასამთავრობო ორგანიზაციებს 2018 წლის დანაშაულის სტატისტიკა გაცნო. გიორგი გახარი აკეთებს კომენტარს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ სტატისტიკური აღრიცხვიანობის გაუმჯობესების შემდგომ უკვე ბაზა 1 წლის დაგვიგროვდა მონაცემების და გადავდგივართ ვაკეთებთ შემდეგ ნაბიჯს. ეს შემდეგი ნაბიჯი გახლავთ სტატისტიკური მონაცემების ღრმა ანალიზი, რომელიც უნდა გახდეს საფუძველი სისხლისამართლის პოლიტიკის ცვლილების, რათა ის გახდეს უფრო ეფექტური. ეს არის ამ შეხვედრების ძირითადი არსი. რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ სისხლისამართლის პოლიტიკაში ცვლილების არ არის მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე. ეს გახლავთ მთლიანად მართლმსაჯულების ერთიანი სისტემის ძირითადი ამოცანა და რა თქმა უნდა საზოგადოების სხვა და სამოქალაქო საზოგადოების სხვა დაინტერესებული მხარეების, მათ შორის ექსპერტები, მათ შორის არასამთავრობოები, მათ შორის პოლიტიკური პარტიები ამ პროცესში უნდა იყვნენ ჩართულები. კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ უკვე დაგვიგროვდა აბსოლუტურად ლეგიტიმური 1 წლის სტატისტიკური მონაცემები, რომლის ღრმა ანალიზით შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურმა დეპარტამენტმა უკვე დაიწყო და შესაბამისად ეს უნდა გახდეს საფუძველი, რომ რამოდენიმე თვიანი აქტიური მუშაობის შემდგომ დაახლოებით შემოდგომისთვის ყველა მხარე ერთად შევთანხმდეთ, რა სახის სისხლისამართლის პოლიტიკა ჭირდება ქვეყანას. აქ ყველაზე მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ამ მუშაობის ძირითადი ამოცანა იქნება ეფექტურობის ზრდა.
მოგეხსენებათ, რომ სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც ჩვენ უკვე გვაქვს დაგროვილი, გვიჩვენებს აშკარად რამოდენიმე მიმართულებით ზრდას დანაშაულის, ეს განსაკუთრებით გახლავთ ისეთი დანაშაული, როგორც არის საკუთრების წინააღმდეგ ქურდობა, არის ფიზიკური ზემოქმედების ნაწილშიც ასევე დანაშაულის და ოჯახური ძალადობა, არის მსუბუქი დაჭრების ნაწილშიც ზრდა, თუმცა ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ მძიმე დანაშაული, ორგანიზებული დანაშაული აბსოლუტურად კონტროლდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და ამ მუხლებით ჩვენ გვაქვს ან იგივე მდგომარეობა, ან ფრთხილი კლება და ზუსტად ეხლა არის ის მომენტი, როდესაც ის დანაშაული, რომელზეც ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ეხლა ამ მომენტში, სადაც ზრდა გვაქვს და ეს გახლავთ წრილმანი ყოფით ნიადაგზე სპონტანურად ჩადენილი დანაშაული, სადაც რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ეფექტურობის და ხარისხიანი მუშაობის ხარჯზე ამ მიმართულებითაც შედეგი გქონდეს წარმატებული, რათა თითოეული ჩვენი მოქალაქე წყნარად, მშვიდად შრომობდეს, არჩენდეს თავის ოჯახს და ზრუნავდეს თავის წარმატებულ კვანტს. სახალხო დამცველის ანგარიშსა სტატისტიკის გაზრდილია ეს მიზეზებს რა შეხედავს თქვენი უწყება და რა შეიძლება გაკეთდეს ან რა კეთდება იმისთვის რომ ეს სტატისტიკა შეიცვალოს. ერთ-ერთი შევთანხმდეთ იმაზე, რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა და დაწყებული მუშაობა, ღრმა და ეფექტური ანალიზი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ცვლილებისათვის. ეს ერთი, მეორე საკუთრების წინააღმდეგ დანაშაული მე გახსენებთ, რომ ამ ნაწილში ძირითადი ზრდა მოდის ქურდობებზე. მიზეზი აქ შეიძლება სხვადასხვა იყოს. პირველი მოგეხსენებათ, ქურდობა არის ყველაზე რთულად გახსნადი დანაშაული და აქ სტატისტიკის გაუმჯობესებასაც თავისი წვლილი ჰქონდა, თუმცა სხვა ფაქტორებიც არის. მოგეხსენებათ, რომ სისტემა თვითონ გახდა ბევრად ჰუმანური, მაგალითად დღეს სხვადასხვა სახის სრულმანი ქურდობისთვის შეიძლება ჩვენი დღევანდელი კანონმდებლობით ადამიანი მხოლოდ ჯარიმით განთავისუფლდეს და კიდევ ბევრი რამ. ამიტომ ამას სჭირდება ღრმა ანალიზი იმისთვის, რომ სისტემა, მართლმსაჯულების ერთიანი სისტემა იყოს უფრო ეფექტური, რამე თუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ჩვენს მოქალაქეებს ესაზღვრება. ჭავჭავაძეზე მომხმარებელ შემთხვევასთან დაკავშირებით, ბატონ გიორგი, ბევრი განცხადება გაკეთეთ, გუშინ ვნახეთ ჩვენ რაც მოხდა ჭავჭავაძეზე. მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ ვიცე-პრემიერი, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კანონი იყოს, იმდენად კანონი იცავდეს მოქალაქეებს იმ უბედურებისგან, რაც ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად. მოგხსენებათ, რომ რა თქმა უნდა ეს აბსოლუტურად ტრაგიკული შემთხვევა, საერთოდ შრომის უფლების დაცვა და შრომის უსაფრთხოების დაცვა მოგიხსენებათ, რომ მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტია კანონმდებლობა უკვე გაუმჯობესებულია, თებერვლიდან ძალაში შევიდა მაღალი რისკის შემცველ ობიექტებზე და 1 სექტემბრიდან თუ არ მეშლება და როგორც მახსოვს, ამოქმედდება სრულიად ყველა სახის კომპანიებისთვის და საწარმოებისთვის. ახალი რეგულაციები დაიცავს. რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯები ქვეყანაში, სადაც შრომის ინსპექცია როგორც ასეთი არ არსებობდა წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, გარკვეული აღსრულების პრობლემები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ვთვლი, რომ ეს მენეჯმენტის საკითხია და ეს ყველაფერი მოგვარებადია. მთავარია, რომ სახელმწიფოს ნება არსებობს და მთავარია კანონმდებლობა უკვე არსებობს და 1 სექტემბრიდან ეს უნდა გახდეს ზრუნვა თითოეული ჩვენგანის მოქალაქის მთავრობის წევრის და რა თქმა უნდა სამოქალაქო სექტორში. ბრალდებებთან დაკავშირებით ამ ერთ-ერთ თქვენს განცხადებაში აღნიშნეთ, რომ სამართლებრივად მიხედავდით ამ საკითხს. ამიტომ თუ რა უჩივლოთ მას? მაგალითად უჩივლოთ. როცა მივხედავ, მაშინ ნახავთ. კიდევ რა შეგიძლიათ? გადაწყვეტილი გაქვს, რომ ეს საკითხი როცა მივხედავ, მაშინ დაინახავთ და სახალხო დამცველის ანგარიშზე მინდა კითხვა. ბატონ გიორგი. დანაშაულის სტატისტიკაზე საუბრობდა შინაგან საქმეთა მინისტრი, ასევე გიორგი გახარიამ ჟურნალისტების სხვა კითხვებსაც უპასუხა. მანამდე გიორგი გახარიამ დახურულ კარს მიღმა არასამთავრობო სექტორთან გამართა შეხვედრა. მოვისმინოთ რა კომენტარები გაკეთდა შეხვედრის დასრულების შემდეგ. ხალხსაც შემიძლია ვთქვა, რომ სტატისტიკა დანაშაული იმალებოდა და ამის ფონზე ცირდებოდა დანაშაული და იზრდებოდა გახსნის მაჩვენებელი. ჩვენ ამ შესახებ მანამდე ვსაუბრობდით და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი კრიტიკის საშუალება ობიექტი. წინა მინისტრები ამას მალავდნენ, ეს აღნიშნულ შემთხვევაში ეს არ იმალება ეს მონაცემი, მაგრამ ის რომ დანაშაული იზრდება, ესეც მაინც ხადია. საუბარი შეეხებოდა იმას თუ რა არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიზნები სამომავლოდ, როდესაც საქმე ეხება დანაშაულთან ბრძოლას.
ჩვენ ვისაუბრეთ ასევე სტატისტიკაზე და აღრიცხვის მეთოდოლოგიაზე. შევთანხმდით, რომ სამომავლოდ შეიქმნება კონკრეტული ფორმატი, სადაც ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ეს სტატისტიკა მივიღოთ და დავამუშაოთ იმისთვის, რომ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია ბრუნდეს თუ როგორ ებრძვის დანაშაულს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ძალადობდა თუ არა მეფე დედოფალზე ანა ბაგრატიონ გრუზინსკი ჩვენებას ყოფილი მეუღლის წინააღმდეგ დღეს მისცემს. დედოფალი გამოძიებლებთან იმის შესახებ ისაუბრებს, სცემდა თუ არა დავით ბაგრატიონი მუხრანელი თანაცხოვრების პერიოდში. ანა ბაგრატიონის ადვოკატის განცხადებით, ცემის შემდეგ დავით ბაგრატიონ მუხრანელს მეუღლეს სახლში ჰყავდა ჩაკეტილი იმ დრომდე, ვიდრე სხეულზე დაზიანებები არ გაუვლიდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ძალადობის მუხლით დაიწყო. დავით ბაგრატიონ მუხრანელის ადვოკატი კი ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს. საგამოძიებო ორგანოების მიერ ამ ფაქტით დაინტერესება დაიწყო მას შემდეგ, რაც საქმეში არსებული ერთ-ერთი მტკიცებულება გასაჯაროვდა, გულისხმობ მტკიცებულებას ექსპერტიზის დასკვნას, რომლითაც დადასტურებულია, რომ 2014 წლის მაისში ანას მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. ჩვენ დაბარებული ვართ გამოძიების ფარგლებში, შეკითხვები აქვს საგამოძიებო ორგანოს და ჩვენ ბუნებრივია თანამშრომლობთ საგამოძიებო ორგანოსთან. მივალთ ყველა კითხვაზეც პასუხსაც გავცემთ, წარვადგეთ იმ მტკიცებულებებსაც, რომელიც ჩვენ გვაქვს და სამოქალაქო დავაში ეს ერთ-ერთი მტკიცებულებად არის დარღვეული. ასეთი იყო ახალი ამბები, მოკლედ ამ დროისთვის, გემშვიდობებით პირველამდე, ახლა კი ეთერს ისევ ნინო არაზაშვილს უთმობთ. მადლობა ეთუნა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით დედამიწაზე ყოველი 160 ბავშვიდან ერთს აუტისტური სპექტრის აშლილობა ახასიათებს. აუტიზმი არა დაავადება, არამედ ადამიანის მდგომარეობა, რომელიც ხშირად კომუნიკაციისა და ვერბალური უნარების შეფერხებით გამოიხატება. ამ სიმპტომების მქონე ბავშვები საზოგადოებაში ინტეგრაციის პროცესში მუდმივ პრობლემებს აწყდებიან. აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის და მისი მშობლის ნინო ქათამაძის ისტორიას დიაგნოზის დასმიდან დღემდე გვანცა ბერუკაშვილი გიჩვენებ თავის რეპორტაჟში ხაშულიდან. 6 წლის ავთოს აუტიზმის დიაგნოზი რამდენიმე წლის წინ დაუსვეს. დიაგნოზის საზოგადოების ნაწილთან და ჩამოყალიბებულ სტიგმასთან ბრძოლის მიზეზი გახდა. პედაგოგებისა და ავთოს ჯგუფელების მშობლების დამოკიდებულების გამო უკვე 6 ბაღის შეცვლა მოუწია. ასეთი ამ მსგავსი ბავშვი ის გამონათქვამებია, რომლითაც ბაღში ხშირად მიმართავენ. ჯერ აი ეს ვეძახი მისტერ ნაცვალსახელს. არ არის ჩემი შვილი ნაცვალსახელი, ჩემი შვილი არის ძალიან ღირსეული და ძალიან კარგი პიროვნება. როცა აფრთხილებ ადამიანს ბავშვის მდგომარეობის შესახებ, იმას უჩნდება გარკვეული დამოკიდებულება. ამ ბავშვის მიმართ ჩემი აზრით უნდა იყოს უფრო თბილი, უფრო აი ესეთი დამთმობი, უფრო უნდა შედიოდეს მის მდგომარეობაში, მაგრამ აქ ხდება პირიქით. ყველაფერი ყოველთვის არის 10-ის ბრალი, იმიტომ რომ 10 არის ისეთი ბავშვი. გასულ წელს ბაღიდან მოსულ სხეულზე სისხლჩაქცევები ჰქონდა. დედა ფიქრობს, რომ ბავშვს ბაღის აღმზრდელი გაუსწორდა სასტიკად, თუმცა საბავშვო ბაღში კამერების არარსებობის გამო დამტკიცება ვერ შეძლო. ბავშვი მოვიდა სახლში, ხელზე ჰქონდა ჩაქცევები, ნათითურები და ეს იყო დიდი ადამიანის ნათითურები, არ იყო ბავშვის ნათითურები, მაგრამ ვერაფერს დავამტკიცებ, იმიტომ რომ არც კამერებია ბაღში და ვერც ბავშვი მეტყვის რა ხდება, იმიტომ რომ არ მეტყველებს ჩემი შვილი. და ფაქტიურად ვთვლი, რომ ამით სარგებლობენ კიდეც. ახალგაზრდა დედა გვიყვება, რომ ქვეყანა ინკლუზიური განათლებისთვის მზად არ არის და პედაგოგების მაგივრად მას უწევს ბაღში ბავშვებისთვის ავთოს პრობლემის ახსნა და მტკიცება, რომ მისი შვილიც არსებული გარემოს სრულფასოვანი წევრია. ესენი აფრთხილებენ. მე ჩემ შვილს ვუთხარია, ეს მშობლების ის არის რა არგუმენტი. ნუ გეშინია დედიკო, უკაცრავად ეგრე ძაღლზე იძახიან, რომ ნუ გეშინია და ეს პირიქით ეს ქვეცნობიერში ბავშვს უბიძგებ, რომ პირიქით გეშინოდეს. არავინ უხსნის მდგომარეობას, იმიტომ რომ არ აქვს საკმარისი ცოდნა. და მე მშობელისგან ვერაფერს მოვითხოვ, იმიტომ რომ თვითონ ხედავ, რომ თვითონ ბაღის პერსონალი არ არის კვალიფიციური ამ საკითხში. აბა მიდი მოცებნე. ეხლა თავი ვიპოვოთ. აბა მიდი თავები. აბა რომელი თავი?
ყოჩაღ, მაგარი ბიჭი ხარ. ავთო 3 წელია ფსიქოლოგის დაკვირვების ქვეშ არის. მასთან ერთად სპეციალურ თამაშებს და პროგრამას ყოველ დღე 1 საათის განმავლობაში გადის. ფსიქოლოგი ავთოს ბაღში სიარულისა და ბავშვებთან ინტეგრაციის მნიშვნელობაზე საუბრობს. ამბობს, რომ აუტიზმი არა დაავადება, არამედ ადამიანის მდგომარეობაა, რომელიც ხშირად კომუნიკაციისა და ვერბალური უნარების შეფერხებით გამოიხატება. თავარია 10-თვის სიყვარული და სითბო კონდეს ოჯახში, იმ სოციუმში, რომელშიც ტრიალებს, იქნება ეს ოჯახი, სახლი, საბავშვო ბაღი, სამეზობლო, რადგან აუტიზმის გასაღები, როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე, აუცილებლად სიყვარულია და ეს სიყვარული როგორც სხვა ტიპიური განვითარების ბავშვი, აუტისტური სპექტრის დარღვევების მქონე ბავშვებსაც ძალიან ბევრ შესაძლებლობას მისცემს. მოდი. გაიარე აბა. ავთო წელს სკოლაში მიდის. ხაშურში სასწავლებელში უკვე დარეგისტრირდა. სექტემბრიდან ავთო და ნინო ახალი გამოწვევებისთვის ემზადებიან. ნინო ხაშურში საზოგადოების ცნობიერების ასამაღლებლად სხვადასხვა ღონისძიებებს გეგმავს. ძალიან მინდა გავაკეთო ხაშურში, აი ესე დავარქვათ, დიდი მშობელთა კრება მოვაწყო, სადაც ყველა ეს ადამიანი ისაუბრებს და აუხსნის მშობლებსაც და ყველას, ვისაც ინტერესი ექნება, რა არის აუტიზმი. რომ ეს არ არის რაღაცა სამყაროს დასასრული, ეს არ არის ბავშვი არ არის აბსოლუტურად არც ბოროტი, არც ურჩხული, პირიქით უკეთილშობილესი ადამიანია ყველა აუტისტი ბავშვი. ავთოს დედა ამბობს, რომ მსგავს პრობლემებთან მარტო არ არის. მის მსგავსად შვილისთვის საზოგადოებაში ადგილის მოსაპოვებლად ბევრი იბრძვის. არ მინდა რომ ასეთ ბავშვთან ერთად სწავლობდეს ჩემი შვილი. ასეთი დამოკიდებულებაც არსებობს. შესაბამისად, მათი მშობლები სკოლამდელ განათლებაზე საერთოდ უარს ამბობენ. სირცხელი კი არა, უამაყესი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ მე ვარ 10-ის დედა. ამ რეპორტაჟის ავტორი გვანცა ბერუკაშვილი გვერდება სწორედ ახლა პირდაპირ ეთერში. დასრულდა აუტიზმის ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებული კომპლექსის მშენებლობის პრეზენტაცია, რამდენადაც ვიცი ახლა ამ დროისთვის გვანცა რა. მოგესალმები ნინო, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა აუტიზმის ეროვნული ცენტრის პრეზენტაცია. ეს არის მულტიფუნქციური სივრცე, რომლის დაარსებაც აუტისტის კვლევისა და კეხელის შეწყობის ფონდს უკავშირდება. ამ ფონდს სათავეში უდგანან აუტისტური სპექტრის მშობლები. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში უკვე არსებობს 6 სერვის ცენტრი აუტიზმის სფეროში, ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს, რადგან ყოველდღიურად მატულობს მომართვიანობა, სწორედ ამან განაპირობა ამ ცენტრის დაარსების ინიციატივაც. ჩვენთან ერთად იმყოფება აუტიზმის კვლევისა და ხელისშეწყობის ფონდის ერთ-ერთი დამფუძნებელი სოფო კერესელიძე. მოგესალმებით ქალბატონო სოფო და პირველ რიგში გილოცავთ მულტიფუნქციური სივრცის დაარსებას, რომლისთვისაც 8 წლის განმავლობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ იბრძოდით. როგორც ვიცით, ერთ-ერთი კომპონენტი არის სასწავლო ლაბორატორიები. რომ გითხრათ და მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს, რას ნიშნავს სასწავლო ლაბორატორია? დიდი მადლობა, რომ დღეს ასეთი ინტერესი არსებობს ამ საკითხისადმი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის. დღეს საფუძველი ჩაეყარა მშენებლობას ჩვენი ეროვნული აუტიზმის ცენტრისა, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე არსებობს პროექტის სახით ჩვენთან და დღეს ესე ვთქვათ დავიწყეთ მისი მშენებლობის საკითხი. ყოველწლიურად აღნიშნავთ ხოლმე 2 აპრილს, სულ უფრო მეტი და მეტი ესე ვთქვათ წარმატებებით და ძალიან სასიხარულოა, რომ დღეს ესეთი დიდი არის ინტერესი ამ საკითხისადმი. ბავშვები ჩვენთან ყოველწლიურად მატულობს, ისე როგორც მთელ მსოფლიოში და დღევანდელი სტატისტიკით 59-ში ერთი ბავშვი არის აუტიზმის სპექტრის მქონე. ეს არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემები 2018 წლის აპრილისთვის. და ჩვენ გეგმავთ სერვისების გავრცობას უკვე 15 წლიდან ზემოთ ბავშვებისათვის, რადგან დღეს საქართველოში არსებული სერვისები მოიცავს 2-დან 16 წლამდე ბავშვებს.
სწორედ მოზარდებსა და დასრულებზე ზრუნვა არის ჩვენი პრიორიტეტი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ აუცილებლად ეს სერვისები უნდა იყოს უწყვეტი და აუცილებლად უნდა იყოს მათ საჭიროებებზე და მათ სპეციფიურ, ასე ვთქვათ, ასაკთან შეჭიდულ პრობლემებზე მორგებული. ამიტომ მათთვის უკვე 14 წლის ასაკიდან მთელ მსოფლიოში კვლევებზე დაფუძნებით მოწოდებულია პრეპროფესიულ უნარებზე მუშაობა, სამომავლო პროფესიის არჩევა, იქნება ეს უმაღლესი სასწავლებელი თუ ვთქვათ, სხვა დასაქმების ცენტრები. სასურველია, რომ უკვე 14 წლიდან დაიწყოს ამ უნარებზე მუშაობა და ეს უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეულ სივრცეში, სადაც სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ მეტად წარმატებით, რომ შემდგომში შეძლონ მათ დასაქმების ადგილებში ჩართვა, ინკლუზია და შემდგომ ამ ადგილების შენარჩუნება, რაც ყველაზე მთავარია. ჩვენთან იქნება სასწავლო ლაბორატორიები, რომლებიც მაქსიმალურად შეეცდება მათი რესურსის რეალიზაციას, მათი გარკვეული მიმართულებების მიცემას მათი საქმიანობისთვის, რომ შემდგომში უკვე ჩვენ გვყავდეს მაღალი დამოუკიდებლობის ხარისხის თაობა, რომელიც სასარგებლოა საზოგადოებისთვის და ბატონო სოფასე ჩვენს მაყურებელს რომ მოუყვეთ, გექნებათ კოტეჯები, სადაც ბენეფიციარებს საშუალება ექნებათ 24 საათის განმავლობაში დარჩნენ იქ და მონიტორინგი გაეწიოთ მათ. უფრო ცვლად რომ მოგვიყვეთ კონკრეტულად რას ნიშნავს ეს კოტეჯები და რისთვის არის საჭირო? მთელ მსოფლიოში მოწოდებულია ძალიან ინტენსიური იყოს ეს სერვისები ბავშვებისათვის, რომ ეს მოიცავდეს ყველა იმ უნარს, რომელიც მათ სჭირდებათ დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის. სამწუხაროდ დღევანდელი სერვისები, რომელიც მოიცავს რამოდენიმე საათს, არ არის ხოლმე საკმარისი იმისათვის, რომ თვითმოვლის უნარებზე იყოს გამოხილებული ყურადღება, ოჯახურ ცხოვრებაზე და მასში არსებულ პრობლემებზე, ურთიერთობებზე. ამიტომ ჩვენ შევეცდებით, რომ აი კრიტიკული პერიოდები, რომლებიც არსებობს ყველა ადამიანის ცხოვრებაში და განსაკუთრებით აუტიზმის სპექტრის მქონე ადამიანთა ცხოვრებაში და მათ ოჯახებში, შევძლოთ და მოვახდინოთ მათი მართვა და შეძლების და გვარად მათ ვასწავლოთ დამოუკიდებელი ცხოვრება. რაც შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც მათ ოჯახური ტიპის გარემოს მოუწყობთ. აი სწორედ ამ მიზნებს ემსახურება ჩვენი 24 საათიანი მონიტორინგის კოტეჯები. ჩვენ გვექნება აგრეთვე სხვადასხვა სივრცეები, სადაც ისინი შეძლებენ რომ დასაქმდნენ კიდეც, ისწავლონ გარკვეული პროფესია შეიძინონ და აგრეთვე სივრცეები, სადაც შეძლებენ რომ სხვა არაუტიზმის მქონე პირებთანაც ჰქონდეთ ურთიერთობა, რაც შექმნის ძალიან ინკლუზიურ გარემოს და ეს არის შინაარსობრივად ჩვენი ცენტრის ასე ვთქვათ კონცეფცია. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. ჩვენთან ერთად იმყოფება ასევე მოთამაშეთა კეთილდღეობის მენეჯერი და ყოფილი ბორჯღალოსანი ნონო ანდღულაძე, რომელიც ჩართულია ამ ცენტრის განვითარებაში. მოგესალმებით ბატონო ნონო, რომ გითხრათ, რა სახით იქნებით ჩართული და რა ღონისძიებები იგეგმება? მოგეხსენებათ, რომ წელს ეროვნული ნაკრები თამაშობს მსოფლიო ჩემპიონატს, ოსლამდელთა ნაკრები თამაშობს თავის მსოფლიო ჩემპიონატს. ორივე გუნდი გადის ხანგრძლივ შეკრებას, ამ ხანგრძლივ შეკრებებზე აუცილებელი არის განტვირთვა, აუცილებელი არის სხვა მიზნით გაერთიანება და ზუსტად ამ მიზეზით სპეციალურად შეიქმნა სოციალური შემეცნებით საგანმანათლებლო სათავგადასავლო კამპანია, რისი მიზანიც იქნება აუტიზმის ეროვნული ცენტრის პირველი კოტეჯის აშენება. მორაგბეები 20-მდელთა ნაკრები დაიწყებს ჯერ ჩაერთვება აპრილიდან ივნისამდე, შემდეგ ესტაფეტას გადაიბარებს ეროვნული ნაკრები. ესე იგი 20-მდელები ააშენებენ ფუნდამენტს, ეროვნული ნაკრები დააშენებს ზემოდან და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოხარულები ვართ, რომ ამ პროექტში ვარ ჩართულები.
და მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ეროვნული და ოსლამდელთა ნაკრები გაერთიანდეს სხვა კუთხით, სოციალური პასუხისმგებლობა აუმაღლოთ მორაგბეებს და ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის სარგებელი მოვიტანოთ და ამ დიდ პროექტში ჩავერთოთ, რაც ჩვენთვის არის დიდი პატივი. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მე ასევე შეგახსენებთ, რომ სოციალურ საწარმოებში, რომელშიც აუტისტური სპექტრის ბენეფიციარები იქნებიან ჩართულები, თავიანთი ნაწარმოები პროდუქციას, რომელსაც გაყიდიან შემდგომში, იქნება ეტიკეტირებული და ეტიკეტს ექნება წარწერა, რომ აუტიზმის მქონე ადამიანების მიერ არის შექმნილი ეს პროდუქცია. მადლობა გვანცა. გვანცა ბერუკაშვილი გვერდთვებოდა. ჩვენი ტრადიციული რუბრიკა ცხოველებისა და მათი პატრონების შესახებ ამჯერად აჩიკო ბერიძის ოჯახს ვსტუმრობთ, მომღერლისა და მისი ძალიან სიმპათიური ძაღლების თანაცხოვრების დეტალები რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. ეს არის ბენი, ლაიკა, სამვაიდორო ლაიკა. ეს კიდე კანეკორსო კარა. ბენი ჩემი გაზრდილი არ არის, მაგრამ კარა მართლა ჩემი გაზრდილი. სულ ეძინა, მე და როცა ლოგიში გვიგორდებოდა ხოლმე და ძალიან საყვარელი იყო. ბენი 6 წლის წინ ჩემო სიდედრმა თელავში აჩუქა ნუცას და ნუცას გაზრდილია რა. კარა კიდე არის 2 წლის. კარაც ჩემო სიდედრმა აჩუქა თავის დიშვის და მოკლედ ესე საღამობით ერთად ვიკრიბებით ხოლმე და ვერთობით. რაც შეეხება ბენის მოვლას, დილის 8 საათზე იწყება ჩემი დილა. გასეირნებით იპოდრომზე, დაბანა, დავარცხნა ეს უკვე ჩემი პრეროგატივა არ არის, მაგრამ ქალებში სიარული და რაღაცეები, კიდე სეირნებები ჩემი ამბებია. ძაღლების ურთიერთობა სხვათა შორის ძალიან მეგობრობენ. სულ თამაშობენ, ცანცარობენ. მაგრამ ბენი ცოტა აგრესიულია ბიჭებთან მიმართებაში. ბიჭები არ უყვარს ძალიან. თან ვითუმეტეს თუ კარას ბიჭი მიეკარა, იღრინება და მართლა მგელს გავს მერე და კარა ცოტა ის არის რა, მეტი ჩარა. ძალიან ლამაზია და ჭკუაზე არ არის და აგიჟებს ხოლმე ბენის რა. ყვება თუ თავის კორმები და თავის საჭმელს ჭამს ძირითადად, მაგრამ ჩვენს გვეზიარება ხოლმე რა რაღაც ყველი რაღაცებს ჭამს, მაგრამ ნუ 2-3 დღეს არ უნდა იყოს გადაცილებული და ეგრევე თუ გაფუჭებულია ცნობს საჭმელს რა. და კარა ჩვენთან არის და კარა საღამობით სტუმრობს ხოლმე და ნუ ბენის უჭამს თავის საჭმელს და რაღაცებს იპარავს ხოლმე, მაგრამ ძირითადად ბენის ყვებას ჩვენ ვაკონტროლებთ. ბავშვს ურთიერთობა გზახთან უფრო ჰუმანური იზრდება და უფრო უნდა შეაყვაროს ბავშვს ცხოველები ბავშვობიდან. ძალიან მიხარია, რომ საქართველოში რაღაც დაიძრა ცხოველთა დაცვის საკითხები უკეთესობისკენ და მინდა რომ რეგიონებშიც ეს თემები ცოტა აქტუალურად იყოს. ეს თუ ბავშვობიდან არ მიეჩვიან ბავშვები ძაღლებთან ურთიერთობას და ცხოველებთან ურთიერთობას, სხვანაირად არ გამოვა. გავედით. დღე იწყება დილის 8 საათზე ეს ზამთარში. საფხულში ცოტა კიდე უფრო ადრე, იმიტომ რომ ძალიან ცხელა და ვერ უძლებს ბენის სიცხეს რა. ეს ეხა ეჭვიანებს. აიჭვიანებს ხოლმე კარა ბენის და გვიწევს დაბმა და ეს ხელით შეინოვა. მე თუ ბევრი ძაღლია ვერ უშვებთ ხოლმე, იმიტომ რომ ბიჭები არ უყვარს. ბენისთვის არ მიმღერია არასდროს. ეგ კი არა, ნიკუშას იშვიათად უმღერი ხოლმე, ძირითადად ისმენს ხოლმე ან რადიოში ან ტელევიზიით ჩემს სიმღერას. ვსდი, იქნებ მოეწონა. ლოდინის გზაზე სამთელივით სული მელევა. გაქცევა არ მოეწონა. გაქცევა უნდა. დავდნი, აი ამ თანაცხოვრების დეტალებზე გიშდები და რო არ ვაღია, რო არ შემიძლია. ბაჩი, შენ რა გაქვს ინტერნეტიდან? მე ინტერნეტის შესახებ მაქვს ნიუსები. Facebook-მა ახალი ფუნქცია დაამატა. რატომ ხედავ ამ პოსტს, ასეთ საინტერესო ფუნქცია და სანამ უშუალოდ დეტალებს დავიწყებ საუბარს, მინდა გითხრათ, რომ
ეს ფუნქცია დაემატა, იმიტომ რომ სკანდალებში გაეხვა, როგორც გვახსოვს Facebook-ი მონაცემების შეგროვებასთან და გავრცელებასთან დაკავშირებით და რამდენი დრო გავიდა ცუკერბერგის იმ ცნობილი კონგრესის შეხვედრიდან და რამდენი მიმი შეიქმნა ამის შემდეგ და საბოლოოდ დაამატეს ეს ფუნქცია, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენ თვითონ ნახოთ როგორ იყენებს Facebook-ი ჩვენს პირად მონაცემებს. ანუ შეგვიძლია დავაკლიკოთ ზედა მარჯვენა ნიშნულაკზე და გაგვიხსნის ესეთ პოსტის ფუნქციებს. სადაც წერია, რატომ ხედავ ამ პოსტს, რომ გადავდივართ გვერდზე, იქ არის ყველანაირი მონაცემი, რომელი სააგენტოები, რა კომპანიები და რა პეიჯები იყენებენ ჩვენ ინფორმაციას და როგორ. და შეგვიძლია მართოთ ეს ჩვენი ინფორმაცია, შეგვიძლია გავაუქმოთ ზოგიერთი პეიჯის წვდომა ჩვენ ინფორმაციას, შეგვიძლია დავმალოთ ზოგიერთი კომპანია და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგი ფუნქცია, ძალიან მისასალმებელია და ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ყველაფრის გასაკეთებლად კონგრესთან შეხვედრა და სკანდალები იყო საჭირო. ასე რომ ამ ფუნქციის მეშვეობით, როცა თქვენს მეგობართან საუბრობთ სიტყვაზე იტალიაში გაფრენაზე და უცბად რეკლამა შეგვხვდებათ Facebook-ზე 2 წამში იტალიაში მიუფრინაო, აწი შეგიძლიათ ნახოთ რანაირად გაიგო Facebook-მა თქვენ საერთოდ იტალიაზე რომ ფიქრობდით. მე ვიმოდოვნებ, რომ ეს პირველი ნაბიჯია მხოლოდ და მომავალში Facebook შეძლებს შექმნას ისეთი ფუნქცია, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენ თვითონ უშუალოდ მართოთ რეკლამების ხედვა, არ ხედვა და ამ შემდეგ და მე მგონი რეკლამაზე გაგვახსენდა როგორ დაამზადებდნენ ოქრომჭედლები თითქმის 40 საუკუნის წინ თრიალეთში აღმოჩენილ ცნობილ ოქროს თასს. ჩვენი ოქროს საგანძურის სიბრძნე არ გამოგრჩეთ რეკლამის შემდეგ TV პირველზე ვაგრძელებთ. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ იმისთვის, რომ უკეთ გამოეკვლია, იგივე გზა გაიარა, როგორც 40 საუკუნის წინ. მანაც ჯერ თავის ხელით სამუშაო ინსტრუმენტები დაამზადა, მერე გამოსაწვევი ღუმელი და თანამოაზრეებთან ერთად დაამზადა თრიალეთის ყორღანებში ნაპოვნი ჩვენთვის ყველასთვის ძალიან კარგად ნაცნობი ოქროს თასის ზუსტი ასლი. პროცესზე დოკუმენტური ფილმი გადაიღო და დღეს ჩვენ სტუდიაში გვეწვია, რომ გვიამბოს, რამდენად იყო განვითარებული საოქრომჭედლო კულტურა ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-19-მე-18 საუკუნეებში. აქვს თუ არა თას ანალოგები და რა პრაქტიკული დანიშნულება ექნებოდა მაშინ ამ თას ბატონ ერმილე მაღრაძე, მადლობა მობრძანებისთვის. ეროვნული მუზეუმის საგანძურის ფონდის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი გვეწვია. ბატონ ერმილე, ეხლა მე მოვყევი მოკლედ ის გზა, რომელიც ჩანს ფილმში. თქვენ ეს ფილმი ჩვენ ჩაგვივარდა ხელში, რა თქმა უნდა, ეროვნულმა მუზეუმმა მოგვაწოდა და მადლობას ვუხდით საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს ამისთვის. ეს არის ფილმი პროცესზე, როგორ გადაწყვიტეთ თქვენ თრიალეთის ყორღანებში ნაპოვნი ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ულამაზესი თასის ზუსტი ასლი გაგეკეთებინათ. პირველ რიგში მაინტერესებს, რას ემსახურება ეს მიზანი. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს და მოგახსენებთ, რომ მიზანი ემსახურება იმას, რომ 2018 წელი იყო ევროკავშირის მიერ გამოცხადებული კულტურული მემკვიდრეობის წლად და ეროვნულ მუზეუმმა აქ მიიღო ძალიან დიდი მონაწილეობა და ევროკავშირის მხარდაჭერით ჩაფიქრებული იქნა აი ამ თრიალეთის კულტურის ესეთი მეტად მნიშვნელოვანი ნივთის ოქროს თასის დამზადების პროცესის გავლა ასე დოკუმენტალურად და ჩვენ ეს ჩაფიქრებული ამოცანები გავაღრმავეთ კიდევ სამეცნიერო დაკვირვებებით და ასევე გადავიღეთ დოკუმენტური მასალა იმასთან დაკავშირებით რა პროცესით გაიარა აი ამ თასის დამზადების ასლის დამზადებამ 230 გრამი ბაჯაღლო ოქროსგან არის დამზადებული ეს თასი. თქვენც ოქროზე იმუშავეთ? ორიგინალი. არა, რა თქმა უნდა, ამის შესაძლებლობა არ ჰქონდა, მაგრამ შევასრულეთ ასლი შესრულდა მაღალი ღირსების ვერცხლში და შემდგომ საბოლოოს მოხდა მისი მოოქროვება. რა იყო ყველაზე საინტერესო ამ პროცესში? ხა მე მესმის, რომ თქვენ გორში გაგვდეს სახელოსნო, სადაც მშვიდად წყნარად 1 წლის განმავლობაში აკეთებდით. არც ისე მშვიდად.
ძალიან რთული იყო. როცა გაქვს რაღაცა მუდმივი თავშესაფარი, მე ამას გულისხმობ სიმშვიდეს, რომ ძალიან რთული პროცესი იქნებოდა. მოდით დავიწყოთ თავიდან. აი იმისთვის რომ გამოვიცნოთ, დაახლოებით 4000 წლის წინ რა შეეძლოთ თრიალეთში ადგილობრივ ოქრომჭედლებს? იწყებოდა რაღაცა ზოდით ალბათ, ხო? რა თქმა უნდა. პროცესი ძალიან გვინდა, ეხლა რომ პროცესი მოგვიყვება. ძალიან უპირველეს ყოვლისა ეს უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერი ერის ყოფნა არ ყოფნის საკითხი ეყრდნობა კულტურას, რომელიც მან შექმნა დანარჩენ მსოფლიოსთან ერთად. და ჩვენ რომ აი ამ ხრივ ძალიან ბევრი გვაქვს ნათქვამი გაკეთებული, ჩანს თუნდაც აი ამ შესანიშნავი არტეფაქტიდან, რომელსაც თრიალეთის ბრწყინვალე კულტურის ოქროს თასი ჰქვია. ჩაფიქრებულ პროექტზე ვისაუბრეთ, ეხლა ვიტყვით იმას, რომ თუ რას წარმოადგენს თვითონ ეს თასი თავისი მნიშვნელობით. ეს არის ოქროს ნივთი, რომელზეც დასტურდება შემდგომ ეპოქებში. თუ კი რაიმე სახის საოქრომჭედლო ტექნოლოგია არსებობდა აბსოლუტურად ყველაფერი, ერთადერთი ტექნოლოგია, რომელიც აქ ჩვენ არ გვხვდება, ეს არის ტიხროვანი მინანქრის ტექნოლოგია, რომელიც ძვირფას მეტადზე შესრულებული ტიხროვანი მინანქრს გულისხმობ, ქართულ ბიზანტიურ ტიხროვან მინანქრს გულისხმობ. აი ეს ტექნოლოგია არ დასტურდება, თუმცა მისი წინსრები მოვლენა, ფერადი დეკორატიული ინკრუსტაცია, ანუ პოლიქრომული ინკრუსტაციის ტექნოლოგია ამ ფასზე დასტურდება, მის სადგამზე, ძირზე არის ჯვრული ორნამენტი, რომელიც სწორედ აი ამ ინკრუსტაციით არის წარმოდგენილი. ეხლა ამ ტექნოლოგიას ჩვენ რომ გავყვეთ, ძალიან შორს წაგვიყვანს. ეს არის შეიძლება ითქვას მთელი ენციკლოპედიური ცოდნა აი ამ ერთ პატარა ნივთზე მოთავსებული. ჩვენ აქ ხვდებით ჭედვის, კვერვის მოგავარსების ხელოვნებას, ну გავარსი თავის თავში გულისხმობს ფილიგრანს, გულისხმობს ცვარნამს და გულისხმობს ასევე ყველაზე ურთულეს ხერხს საოქრომჭედლო საქმიანობაში რჩილვის ტექნოლოგიას. რჩილვა არის ეს ორი დეტალის ერთმანეთთან ყრუდ შეერთების პროცესი. როდესაც ორი ერთება მესამის საშუალებით და მკვიდრად მყარად უნდა მიარჩინოს მან ეს, რომ მან ისევე როგორც აი ამ თასის დეტალებმა საუკუნეებს, მრავალ საუკუნეს გაუძლო, უნდა გაუძლოს. და ეს ყველაფერი აი ამ თასზე არის თავმოყრილი და ეს იყო მეტად რთული პროცესი. თან უნდა გამოგვეკვლია, თან უნდა მოხდარიყო თასის შესწავლა როგორც მიკროსკოპით, ასევე მაკრო გადაღებებით, შემდგომ ეს უნდა გაგვედიდებინა და რა ადგილი იყო მირჩილული და რამდენი ხერხი იყო რჩილვისა გამოყენებული, ესეც გასარკვევი იყო. პროცესი, მე მაინც მაინტერესებს პროცესი, იმიტომ რომ მინდა წარმოვიდგინო და გადავიყვანო ჩვენ მაყურებელი ხა 4000 წლის წინ. აი იღებდნენ ოქროს ზოდს. დიახ. იწყებოდა ჩვენ ვიმყოფებით შუა ბრინჯაოს ეპოქაში. ამ დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ არსებობს რკინა. არის მხოლოდ და მხოლოდ ბრინჯაო, ჯერ სპილენძი, შემდგომ ამიქედან წარმოებული ბრინჯაო, გვაქვს ხე, გვაქვს ძვალი, რითაც შეიძლებოდა აი ეს ტექნოლოგია და სხვადასხვა მინერალები, ქვა. და რითაც შეიძლება ეს პროცესები ეწარმოებინა უსტას წარმოგიდგენიათ ესეთი და რითაც შეიძლება ალბათ რომ დაემზადებინათ პირველ რიგში ინსტრუმენტები ამის დასამზადებლად, ხო? და ჩვენ სწორედ აი ამ ინსტრუმენტებით გავიარეთ თქვენი ხელით გააკეთეთ ეს ინსტრუმენტები. და გარდა მაგისა ჩვენ აქ გამოვიყენეთ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტი ქვაცხელას ტერიტორიაზეა ეს ქართლში ეს სოფელ ურბნისთან ახლოს. აი ჩვენ სწორედ ახლა ამ ფილმს ვაკვირდებით. დიახ, აი ამ არტეფაქტის რეკონსტრუქცია გავაკეთეთ. ჩემი ვარაუდით ეს უნდა ყოფილიყო მუფელი. მუფელი ეს არის რაღაცა საცეცხლე დანიშნულების ნივთი, რომელშიც ინთება ცეცხლი და მის შიგნით ვითარდება მაღალი ტემპერატურა. და ჩემი ვარაუდით ეს უნდა ყოფილიყო სწორედ ის ხელსაწყო, რითაც შეიძლებოდა მიერჩილათ უძველეს სახელოსნოებში აი ეს ნივთი და აეწყოთ. და თქვენ აღადგინეთ, გააკეთეთ თქვენი ანალოგის მიხედვით, გააკეთეთ ეს ღუმელი, რომელიც გამოიყენეთ ამ თასის დამზადებაში, ხო? არსებული არტეფაქტის მიხედვით მოხდა ახალი ასლის დამზადება და იმ ზომაში, რომ ჩვენ აი ახლა ჩვენ ხედავთ სწორედ აი ამ მუფელს
არტეფაქტს, თვითონ ორიგინალს მოხდა ამისი ასლის დამზადება, ანუ რეკონსტრუირდა თვითონ ფორმა. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი ხელსაწყო, ეს არის ურთულესი ლაბორატორიული ხელსაწყო, რომელიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე მესამე 1000 წლეულის დასაწყის განეკუთვნება. ანუ აი ეს ტექნოლოგიურად რითი არის საინტერესო ეს მიკროღუმელი? ანუ ქვევით აქვს რაღაცა დამატებითი სივრცე, ჩვენ ნახეთ ახლა გრაფიკული გამოსახულებაც, ხო? ამ სიცოცხლე დანიშნულების აი ამ სათავსოს ქვემოთ აქვს ღრუტანიანი სფერო, რომელიც ემსახურება ერთ მიზანს, რომ სიცოცხლე განვითარებული ტემპერატურა აცხელებს მასში არსებულ ჰაერს, ქვემოთ ცხელდება გაცხელებული ჰაერი და უკვე საბერველით მიწოდებული ჰაერი ამ ცხელ ჰაერს ერევა და გაცხელებული კვლავ უბრუნდება სიცოცხლე დანიშნულების კამერას. ამ ტემპერატურა უფრო მაღალია? რა თქმა უნდა, ტემპერატურაც უფრო მაღალი არის და ნაკვერცხლები ერთიორად სწრაფად ეგზნება და თვითონ ხუფის ქვეშ გროვდება ამრეკლი ხუფია, ეხლა ამრეკლი ხუფის დამზადების პროცესს ხედავთ ჩვენ, გროვდება ტემპერატურა გაცილებით სწრაფად და ისეთი რბილი საკმაოდ ეფექტური გარემო იქნება, აღმდგენი გარემო, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არსებობს მჟანგავი გარემო, არსებობს აღმდგენი გარემო. აღმდგენი გარემოს იძლევა სწორედ აი ესეთი ნაკვერცხლებით ანთებული წესი. თავიდან ჩვენ მე ვნახე რა თქმა უნდა ეს ფილმი და საერთოდ არ ვიცი ყველა სკოლას და სასწავლებელს ვურჩევ თუ არის ამის საშუალება და თუ არსებობს ასეთი მარტივი გზა ამ კომუნიკაციისა, მიმართოთ ეროვნულ მუზეუმს და მოითხოვოთ ეს ფილმი იმისთვის, რომ აჩვენოთ თქვენს აღსაზრდელებს და მოსწავლეებს, იმიტომ რომ გარწმუნებთ ჩემზე უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემ ოჯახის წევრებზე ამ ფილმმა, ჩვენ გუშინ საღამოს ვნახეთ ეს ფილმი ოჯახში და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტი მოწიწებით და რაც მთავარია ინტერესით წაიყვანთ თქვენს შვილებს ეროვნულ მუზეუმში, რომ ნახონ ჩვენი საგანძური, იმიტომ რომ აი ამ ერთი ნივთის ისტორია რომელიც თან ძალიან თანამედროვეა, იმიტომ რომ სწორედ ახლა შეიქმნა მისი ასლი და ამ პროცესადევნებ თვალს ამ ფილმში მართლაც ძალიან შთამბეჭდავია. ზოდი, იჭედებოდა რაღაც თხელი ფირფიტის სისქით და მე აძლევდნენ ამას ფორმას, თასის ფორმას, ხო? ასე დაიწყეთ თქვენ. ჩამოისხმება ზოდი, შემდგომ ანუ ვივიღებთ ძვირფასი მეტალისაგან დამზადებულ ზოდს, ეს შეიძლება იყოს ვერცხლი, ან ოქრო. ამას არ აქვს მნიშვნელობა. ოქრო კიდევ უფრო იოლის სამუშაოა, იმიტომ რომ მას მაღალი ლღობის ტემპერატურა გააჩნია და შემდგომ იწყებდნენ ამისაგან ფირფიტის მიღებას კვერვის საშუალებით. კვერები არის პატარა ესეთი სხვადასხვა ფორმის ბრინჯაოს ჩაქუჩები უნდა ყოფილიყო მაშინ და შეიძლება ყოფილიყო კიდევაც ქვისაც. შეიძლება ასეთიც ყოფილიყო, თუ კი იქნებოდა. ეს ფირფიტა უკვე ირკალებოდა და იღებდა თასის ფორმას. აი ამ ფირფიტისაგან გრდემლზე, ხის გრდემლზე, ან და ბრინჯაოს გრდემლზე უნდა მოხდარიყო მისი აი ასეთი ფორმით ჩამოყალიბება. ეხლა გარედან ეს მოეჭვა? გარედან შემკული არის ორიგინალი, თვითონ შემკული არის ფერადი ინკრუსტაციებით და რა თვლებია გამოყენებული? სარდიონი, ლაჟვარდი, გიშერი და უნიკალური ხარვის დადასტურება აი ამ თასზე. ხარვაც დასტურდება. უნიკალური რატომ იმ დროში იშვიათობა ხარვა? იშვიათობა, დიახ, იშვიათობა ძალიან იშვიათია, თუმცა არსებობს არქეოლოგიურ მასალაში, რა თქმა უნდა, ხარვის მძივი უფრო ადრეული პერიოდისა, მაგრამ მაინც იშვიათია და ეს მიანიშნებს აი იმ ისტორიულ გზას, რომელიც მაშინდელ ძველ მსოფლიოს გააჩნდა აი სავაჭრო ურთიერთობების თვალსაზრისით. ანუ სადღაც ხარვას ამზადებდნენ, შემოქონდათ საქართველოზე გავლით. საქართველო მაშინაც აი ასეთ გზაჯვარედის წარმოადგენდა კულტურათა თავშესახრის თვალსაზრისით. ფილიგრანი ახსენეთ თქვენ და ფილიგრანი ვიცით ალბათ რომ ეს არის ორი ძალიან წვრილი მავთულის გრეხილი, რომლითაც შეიძლება რაღაცა ფორმები გამოსახო, ისეთი მოჭედვის, მოვარაყების, თუ არ ვიცი, ხო, ზედაპირის დამუშავების დროს. აი ვიცით როგორ აკეთებდნენ მაგალითად აი ესეთ უწვრილეს მავთულებს. ხო, სწორედ ერთ-ერთი თემა აქ ტექნოლოგიების თავშეყრა
თავიდანვე ვთქვი მე და ერთ-ერთი თემა სწორედ აი მავთულის კეთების პროცესია და სამეცნიერო ვარაუდი რომელიც აქ ამ ფილმში წამოვაყენე ეს გახლავთ ის რომ ვინაიდან მიკროსკოპში დაკვირვებით ასკარად გამოირჩეოდა რომ მავთული აქ ატარებდა გასწვრივ ესე იგი მავთულის სიგრძივ გამყოლ ზოლებს აჩვენებდა მიკროსკოპი ანუ მე ვიფიქრე რომ აუცილებლად უნდა ქონოდა საქმე რაღაც ხვრელთან რომელშიც ეს გამოატარეს და გამოჭიმეს მავთული შეიძლება გაკეთდეს რაღაც სიფრთხეზე გორვა ფრელის იმიტაციას ხედავთ ახლა ხო? დიახ და არქეოლოგიური მეთოდებით არქეოლოგიური ხელსაწყოებით ძალიან პრიმიტიული ხელსაწყოებით ერთი შეხედვით მაგრამ ძალიან ჭკვიანურად მოაზრებული რომელიც ჩვენ წინაპრებს გააჩნდათ ჩვენ შევძელით დაგვეხერხა მეტად მტკიცე მინერალი როგორიც არის კალცედონის ჯგუფის აქად კალცედონის ჯგუფში შემავალი ანუ სარდიონის მინერალი დაგვეხერხა და დაგვემუშავებინა თვლება დაგვეხრიტა და ეს მოხერხდა ჩვეულებრივი სპილენძის რბილი სპილენძის ხერხითა და რბილი სპილენძის ღერაკების თქვენ არ გამოგიყენებიათ რაღაც მაღალ ტექნოლოგიური ხელსაწყოები ჩვენ ვცდილობდით არ გავსულიყავით აი ამ ჩარჩოებიდან უნდა ყოფილიყავით შუა ბრინჯაოს ეპოქაში და აი ამ საშუალებებით ისევე როგორც იმ ოსტატებმა გააკეთეს უნდა დაგვემზადებინა აი ეს რა დანიშნულება შეიძლება ქონოდა ამ თასს და კიდევ ერთ კითხვას ვასწრებთ ეს თასი აუცილებლად სარიტუალო დანიშნულებისა იყო აუცილებლად აქ ორი აზრი არ არსებობს ამ პერიოდში ჩვენ ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ რომ აქედან ტუტანხამონის ეპოქამდე ჯერ კიდევ 4 საუკუნე მაინც გვაცილებს ჯერ ტუტანხამონის სამყარო არ არსებობს ის ნივთები საოცარი ნივთები რომელიც იქ იპოვნეს ეგვიპტეში არ არსებობს და ეს უნიკალური თასი აი დამზადებულია აი ამ ეპოქაში და ეს არის რაღაცა ძალიან დიდი კულტურული მონოპოლი რომელიც ჩვენს ჰერს გააჩნია აუცილებლად სარიტუალო ნივთია და რახან ეგვიპტეზე გადავედით იმასაც გეტყვით რომ ისტორიულად დადასტურებული ფაქტია რომ ოქროს ქონა ეგვიპტეში პირად მფლობელობაში არ შეიძლებოდა. ეს იყო აკრძალული. მას ატარებდა ქურუმი, ატარებდა გარკვეული მაღალი სოციალური მდგომარეობის ადამიანი, რომელიც თქვათ იღებდა რაღაც რიტუალში მონაწილეობას. მხოლოდ და მხოლოდ ამ დანიშნულებით ეს იყო ღმერთების საკუთრება და ღმერთებს უნდა მოეხმარათ ის აი ამ რიტუალების დროს და აქაც ეს ნივთი აუცილებლად წარმოადგენს გარკვეულად რაღაც გრაალის მსგავს სარიტუალო თასს. ვინაიდან ეგვიპტესთან პარალელებზე უკვე თქვენ თვითონ მიამბეთ, აღარ შეგაყოვნეთ, დიდი მადლობა რომ მობრძანდით. მე ვფიქრობ, ჩემს რჩევას გაითვალისწინებს ჩვენი მაყურებელი და შეეცდება კონკრეტულ საგამართლებლო ცენტრებმა ჩაიგდონ უფლება ამ ფილმის ჩვენების იმ ვიწრო ჯგუფებში, სადაც თქვენ მოზარდებს აუხსნით ქართული საგანძურის უნიკალური ნიმუშის შესახებ ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავ ინფორმაციას. მე ვემშვიდობები ერმილე მაღრაძეს, ეროვნული მუზეუმის საგანძურის ფონდის უფროს მეცნიერ თანამშრომელს და გავდივართ დღის ამბებზე იმისთვის რომ ხვალ დილის 12:15 წუთიდან კვლავ მობილიზაცია გაგვიკეთოთ და გვიყურეთ ჩვენს არხზე ისე ჩვენს გადაცემას. მადლობა.